გაირკვა თუ როგორ მოხსნეს საერთაშორისო კოსმოსურ სადგურს 2030 წლის შემდეგ NASA დედამიწის ორბიტიდან. ის ამას ილონ მასკის კოსმოსური კომპანია SpaceX-ის მიერ სპეციალურად ამ პროექტისთვის შემუშავებული ხომალდით დეორბიტ ვეჰიკლით გააკეთებს. NASA-ში განაცხადეს, რომ SpaceX-ის სპეციალური კოსმოსური ხომალდის შესაქმნელად დაიქირავეს. ეს ხომალდი კოსმოსური სადგურის უზარმაზარ კონსტრუქციას ნაწილ-ნაწილ დედამიწის ატმოსფეროში შემოიტანს და წყნარ ოკეანეში დაუშვებს. ილონ მასკის კომპანიასთან კოსმოსურმა სააგენტომ ამისთვის $850 მილიონი კონტრაქტი გააფორმა. SpaceX-ის შემუშავებულ ხომალდს დეორბიტ ვეჰიკლი ერქმევა. მას შემდეგ, რაც SpaceX-ი მშენებლობას დაასრულებს, ხომალდის ოპერირებაზე პასუხისმგებლობას თავის თავზე NASA აიღებს. ცნობისთვის, ISS-ი, რომელიც 430,000 კილოგრამს, ანუ 430 ტონას იწონის, ყველაზე დიდი სტრუქტურაა, რომელიც კი კაცობრიობას ოდესმე აუგია კოსმოსში. სხვა კოსმოსური სადგურების ატმოსფეროში შემოყვანისა და დაშლის გამოცდილებებზე დაყნობით, NASA-ს ინჟინრები ვარაუდობენ, რომ ISS-ის ორბიტიდან მოხსნა და დაშლა 3 ეტაპად მოხდება. პირველ რიგში მზის პანელები და რადიატორები მოიხსნება, რომლებიც ორბიტალური ლაბორატორიის სიგრილეს ინარჩუნებს. ამის შემდეგ სადგურის ხერხემლისგან ჩამოიხსნება ცალკეული მოდულები. დასასრულს ხერხემალი და მოდულებიც დაიშლება. მასალების დიდი ნაწილი განადგურდება, მაგრამ გარკვეული მოზრდილი ნაწილები მაინც გადარჩება. სწორედ ამიტომ NASA გადარჩენილ მასალას წყნარ ოკეანეში ჩაუშვებს. იმ ადგილას, რომელსაც კოსმოსური ხომალდების სასაფლაოს უწოდებენ, ნემოს წერტილს. ცნობისთვის, ISS-ის პირველი ნაწილი 1998 წელს გაუშვეს, ხოლო ასტრონავტები იქ 2001 წელს დასახლდნენ. 2030 წლამდე სადგურის ოპერირებაში ჩართულები იქნებიან ამერიკის შეერთებული შტატები, იაპონია, კანადა და ევროპის კოსმოსური სააგენტო. მეხუთე პარტნიორი რუსეთი პროექტს საბოლოოდ 2028 წელს გამოეთიშება. ამავე დროს რამდენიმე კომპანია მუშაობს ISS-ის მემკვიდრეებზე, მათ შორისაა Axiom Space და Jeff Bezos-ის Blue Origin-ი. გამოვყევი კოდის TikTok გვერდზე და ნახე უამრავი საინტერესო ვიდეო. გამოიწერე კოდის YouTube არხიც.